თუ ერთხელ მაინც დაგილევია ტკივილგამაყუჩებელი და გიფიქრია, ვაი, მიშველა, მაშინ ეს აუცილებლად უნდა მოისმინო. სიმართლე არის ეს. ტკივილგამაყუჩებელი არ მკურნალობს, ის უბრალოდ გიჩუმებს პრობლემას. და როცა ეფექტი წამლის გადის, ტკივილი ისევ ბრუნდება. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ რეალური პრობლემა რჩება. ანთება, ხრტილის დაზიანება, საკვები ნივთიერებების დეფიციტი. სწორედ ამიტომ მე ავირჩიე Forever Freedom-ი, ანუ თავისუფალი მოძრაობა, რადგან ის არ მუშაობს მხოლოდ სიმპტომზე, მუშაობს მიზეზზე. მის შემადგენლობაში ალოე ვერა ანთების შესამცირებლად, გლუკოზამინი ხრტილისთვის, ქონდროიტინი ელასტიურობისთვის, MSM-ი ანუ გოგირდი ტკივილის შესამსუბუქებლად. და ეს არის Forever Living Products-ის პროდუქტი, ბრენდი, რომელიც ხარისხზე მუშაობს და არაერთჯერად შედეგზე. მე პირადად ვიღებ და ზუსტად აი ამიტომ საუბრობ, როდესაც შედეგს საკუთარ თავზე ხედავ, სხვანაირად აფასებ. კითხვა არის მარტივი. დროებით ჩუმდება ტკივილი თუ მართლა გვარდება პრობლემა? თუ გინდა სწორი გზა მომწერე. ასევე გააზიარე ინფორმაცია და გამოიწერე, რათა დავეხმაროთ სხვებსაც საჭირო ინფორმაციის მიწოდებაში.